ყველგან გარდა რუსეთისა, ქართველი ჯაზ პიანისტი, კლავიშის ვუნდერკინდი დაწოდებული ბექა გოჩიაშვილი უარს ამბობს გაზაფხულის ტურნეს ფარგლებში მოსკოვსა და პეტერბურგში დაკვრაზე. ბექა გოჩიაშვილი 4 გრამის მფლობელის ბას გიტარისტის სტენლი კლარკის ბენდის წევრია. სტენლი კლარკის ბენდმა ცოტა ხნის წინ ახალი ალბომი გამოსცა და გაზაფხულის ტურნეს დაანონსა. ტურნეს ფარგლებში ბექა გოჩიაშვილი ბენდთან ერთად დაუკრავს საფრანგეთის, ფინეთის, შვეიცარიის, ჩეხეთის და გერმანიის სხვადასხვა ქალაქებში. ყველგან გარდა რუსეთისა. იმედის დიდი სტუმარია ქართველი ჯაზ პიანისტი ბექა გოჩიაშვილი. ბექა, დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, მობძანით გელით. მოკლედ ამერიკა. დილამშვიდობის. სასიამოვნოა. მადლობა სტუმრობისთვის, თან დილა არის. ხელოვნებს ძალიან უჭირთ გაგუძება დილით. თქვენ შემთხვევაში როგორ არის? ზუსტად იგივენა. ხო, არა და დილი დაკვრაც სულია. ნუ ამ ერთხელ გვაპატიე. ხო, მოკლედ ამერიკა და ამერიკული ოცნება. ყველა ცოტა ესეთ გაცვეთილი კითხვაა, მაგრამ აი შე მე როგორც არა ამერიკაში არა ნამყოფი, აგერ გოდერძი არის ნამყოფი და გამოსიე. ამერიკული ოცნება თუ არსებობს ასეთი და რამდენად აგიხდა, ჯერ ეს მაინტერესებს. შეგო მე დაუბრუნდეთ უკვე თავარ ნაწილს, რაც ასე გვაინტერესებს. რა თქმა უნდა, კი არსებობს ამერიკულიც, ქართულიც, არც რამდენად ნაციონალური, მაგრამ ეს ხო. ეს ოცნება უფრო უნივერსალური იყო. ხო. ბევრნაირად ახდა, ბევრი მხრიდან. სტავით დროზე. და რაღაცნაირად მქონდა ზოგადი ოცნებებიც და მქონდა რაღაც კონკრეტული ოცნებები. ეს კონკრეტული ოცნებები ასრულდა უკვე. მე კონკრეტულ ოცნებას დაუდა მინდა გავიხსენო, პატარა იყო, როდესაც პირველად გაიელვა მისმა სახელმა და გვარმა, მე რეპორტაჟი მან გაკეთებული, მასთან სახლშიც ვარ ნამყოფი და სიუჟეტი მან გაკეთებული, როცა ის იჭდა ხოლმე რომ ძალიან პატარა იყო მაშინ თუ რაღაც და მაშინ მახსოვს ინტერვიუში მითხა რომ მას ჰქონდა სურვილი, ჰქონოდა კარგი პიანინო თუ როიალი გაცხოვრება. მოკლედ დავიწყოთ, როდესაც აღარ გეკითხებით რატომ ამბობ უარს მოსკოვსა და პეტერბურგში დაკვრაზე. როდესაც პირველად ბენდში თქვი, რომ მე არ დაუკრავ იქ, რა თქვეს ბენდის სხვა წევრებმა? წერა, პირველში მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს ნუ მინდოდა ამ გაცხადების გაკეთება, მაგრამ მე რაღაცნაირად აღარ ჩავთვალე საჭიროდ რა. ის ფაქტი, რომ მე ამას ხაზი გაუსვი, ეს არის ყო პირველი და ეს შემოთავაზება მე მოსკოვში და არა მარტო სტენლი კლარკთან ბენჩი რო დამეკრა. ეს არის ყოველთვის პირველი და არც ბოლო არ არის ალბათ, არ ვიცი. ისინი თუ არ მიეჩვენენ იმ ფაქტს, რომ მე იქ არ ჩავდი. ძალიან ხშირად მომიწია იმ თემაზე საუბარი და ლაპარაკი, რომ მე მაგალითად არ ჩავდივარ მოსკოვში. ეს არის ყო პირველად, რომ ეს სტენლი კლარკთან ერთად არ წავედი. არამედ ტელეგრამთან, არამედ ცალკე შემოთავაზებები იყო რაღაც თავრობებიდან, რაღაც სოლო კონცერტების. ეს თავრობებიდან იყო შემოთავაზება. აი რა იყო კონკრეტულად, შეგიძლია გითხრა, მაგრამ წარმოგიდგენთ კონტექსტს მაგალითად. აი რა დღესთან, რა დღესასწაულთან დაკავშირებით გთხოვეს, რომ ჩამოდი და უკარი? არ ვიცოდი, სხვადასხვა შორს საერთოდ ნუ თუ ამას არ ქონდა შეთვის მნიშვნელობა, ხო? არც ქონდა შეთვის მნიშვნელობა და არც შეთვის, არც მათთვის რა როგორც შევატყა მაგას, იმიტომ რომ მე პირველად რო შემოთავაზეს ეს ვიყავი 14 წლის 2010 წელს. რა უკვე 14 წლის ასაკში უკვე თქვენ ეს მოხალხე? ხო, იმიტომ რომ ხო, ნუ ხა დამყრობელი ერისგან არ არის ეს გასაკვირი და ახალგაზრდა რაღაცნაირ ნავის ამ ობიექტებს ისეთი არის თავარი, რომ ერთია თქვენი ერთი კონკრეტული შემსრულებლის პოზიცია, მაგრამ დაითანხო ამაზე ბენდი. მე მესმის რომ კლარკს ეს პირველად არ მოусმენია თქვენგან, რომ დაუშვა თქვენ მოსკოვში არ იყვნენ, მაგრამ აქ საუბარია დიდ ტურნეზე და ძალიან დიდი მხარდაჭერაა ეს თუნდაც თქვენი ბენდის მხრიდან, რომ თქვენ გაგიწიონ ასეთი შეღავათი, რომ არ მიდიხარ არ ჩვენ არ მივიდივართ, ხო? ხო, ხო, როგორ უხსნით, ანუ ისინი როგორ იგებენ ამ თქვენს ქართულ პოზიციას, რომ თქვენს არა იცით თვითონ იყვნენ. აჰა, თვითონ იყვნენ, მე არ ყოფილვარ. მე წავიდა ამ წელს კონცერტი და კი, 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 ორივე კონცერტი ჩატარდა მოსკოვის და პეტერბურგის გარდა, მე ყველა შემცველი ბოდიში გაწყვეტინებ, ანუ შემცველი ყავდა ბენდი. არა, ჩვენ ყავს მეორე კიბორდისტი, რომელიც ელექტრო კიბორდზე უკრავს. ასევე რომელიც პიანისტი არის. მაგრამ მე როცა არ ვარ ის თან რეალზეც უკრავს.
არანაირად არ დავაკლდი მათმე. ხო, თუმცა მათ როგორც თქვენს კი მკითხულობდნენ იქ. რუსები და ერთ-ერთი პრომოუტერი მათი ვინც იყო, როგორც მითხრეს. ჩვენმა ტურის მენეჯერმა ბეკა გოჩაშვილი სადარი აქ რატო არ არის? ეს პრანგი კაცია. და პირდაპირ ვთქვა, რომ 20% ოკუპირებული გაქვთ და რატო გიკვირთ, რა ხო არ უკრავს? ეს არ არის მართალია, ჩვენ არავის ოკუპანტები ჩვენ არ ვართ. ესე რა არის? აი ესეთ ქვეყანაში ჩასვლა და მე იმ ჩემი პროტესტის არ გულისხმობ, რომ ძალიან უნდათ ჩემი ჩასვლა იქ და მე არ ჩავდივარ, ეს საერთოდ არ მაინტერესებს იმათ არ უნდათ თუ უნდათ. ეს არის ჩემი პირადი პროტესტი და კრემლში დაკვრაზე მე უკვე აღარ ვლაპარაკობ რა. მე იქ რო ჩავდივარ, მე რო უკრავ წერს რო უკრავ იმ რაღაცას, რითიც მე ვცხოვრობ, ჩემთვის ეს რაღაცნაირად არ ვიცი, რაღაცა გაცდენა მგონია ნოტებს. კი ბატონო, თქვენი პოზიცია აბსოლუტურად გასაგებია, თქვენ გულისხმობთ პირდაპირ ესეთ ლოკაციას რუსეთს. თორემ შეიძლება სხვა ქვეყანაში რუსი მსმენელი იყოს და ამისთვის არანაირად უბრალოდ გასაგებია. კი ბატონო, გადავიდეთ სხვა თემაზე. ჩამოთვალეთ ქვეყნები, ხო, ტურნე სად რომელია პირველი ქვეყანა, სადაც, ხო, სადაც უკვე პირველი კონცერტი ჩატარდება. საპრანგეთი ჩატარდა. ჩატარდა უკვე პირველი კონცერტი ჩატარდა. ხო, შემდეგ განაცემის მერე გულისხმობ, ჩვენი განაცემის მერე. ხო, ანუ ამის მერე სად მიდიხართ? ანუ ამის კითხვა. აა, ამის მერე მივდივართ, პირველი კონცერტი არის ბრაზილიაში, რიო დე ჟანეიროში. 7 ივნისს. აა, მერე გვეწყება ამერიკის ტური, მერე ისე ევროპის ტური. რუსეთის გარეშე ამჯერადაც აქ უკვე სტენლიც არ მიდის და აა სხვადასხვა ესეთი რამე დამოვიწყდა და უცებ მინდა თქვა რომ აქ რაღაცნაირად უბრალოდ არ მოხერხდა თორემ სტენლი მითხრა ძალიან მაგარი რამე რა მოსკოვში და პეტერბურგში ორი კონცერტი ხო იყო იქ და მე მითხრა რომ აპრილის ტურში ერთ კონცერტს თუ ჩავატარებ საქართველოში ორივე კონცერტს ამოვაგდებ ტურიდან. და უპასუხე მერე შენ. ვეცდებით ძალიან თქო. მაგრამ რაღაცნაირად არ მოხერხდა ის ერთი კონცერტი, მაგრამ საქართველოს ერთი კონცერტი, საქართველოში ერთი კონცერტის რო ორი კონცერტი ვარდება რუსეთში, ეს უკვე რაღაცა. და როდის ჩატარდება საქართველოს ჩვენ ეს კვაინტერესებს? საქართველოს ჩატარდება ძალიან მალე, შორის ეხლა 20 მაისს. აი ეს კაცი ზუსტად ეს მაიკ მიჩელი დრამერი ჩამოდის 20 მაისს დღეს და 20 მაისს გვაქვს უღრან ტყეში. უი დღეს ჩამოდის? მაიკ მიჩელი მახსოვს ერთხელ უკვე იყო თუ არასწორად მაგრამ მეორჯერია. იყო, ესე ერთზე მე ვარ ნამყოფი და იქ და რაღაც 20 მაისის კონცერტზე რომ უნდა მოხვდეთ კიდე. მოგვიჭირთ ამ დეტალებს. ხო, ეს უღრანი ტყეა, აბას სად გვეპატიჟები? ზურაბ ლეჟავასთან იქ უკვე მე მქონდა ჩემ პირველი დებიუტი ნიკოლოზ რაჭველთან ერთად სანამ ფილარმონიაში გადავინასლებდით. აქვე გაგაჭვატინე კიდე დღეს დაბადების დღე აქვს ნიკოლოზ რაჭველს და ვარემ ერთად მივულოცოთ 40 წელს. ნიკოლოზ გილოცავ. გილოცავთ, გილოცავთ. აა ხო, იქ შედგა დებიუტი ჩვენი და არაჩვეულებრივი ამფითეატრია, არაჩვეულებრივი აკუსტიკა. და იქ ვიქნებით მე, ლევან დეისაძე ბასზე, მიშო ურუშაძე დიჯეი, მაიკ მიჩელი დრამზე და ოღონდ მოგლეთ ცოტა დაგურძგავა ესეთი ისეთი ამბები. სპეციალური სტუმრების თოპი. კი ბატონო, მოკლედ ტურნეს ამბები მეტნაკლებად გავარკვიეთ. ახლა კიდე არის რაღაცა თემები, შენ რომ აქედან წახვედი, კი უკრავ და დიხარ, მაგრამ ჩვენ პატარობის ისტორიები ვიცით, მერე რა მოხდა? გავიგეთ რომ ოჯახი შექმნით, ხო მართალია? კი, გავიგეთ რომ თავმა საქართველოს გაიგე და მიხარია და დედი ამბავ. კი ბატონო, ანუ პირადი ამბები როგორ არის? როგორ რამდენად უთმობ დროს, ამდენი ტურნეები, ამდენი ამბავი? იცი რა არის, ეს ერთად დროის გატარება არ ვიცი ხა რამდენად ხერხდება. კი, ხერხდება მაინც. ამ ტურნეებიდან გამომდინარე მეტნაკლებად. მაგრამ ნუ დროის დათმობა ეს მაინც რამდენ დროსაც მუსიკას უთმობ, მაგდას უბრალოდ სიყვარულს, იმიტომ რომ ამის გარეშე უბრალოდ მე პირადად არ შემიძლია. მეუღლე და პროფესიისა.
ბევრი საერთოდ. მე რა რეპეტიცია, რამდენ ხანს გრძელდება ხოლმე? რეპეტიცია არ გვაქვს. არ გვაქვს ეს იმპროვიზაცია ყველაფერი. საკუთარ თავთან მუშაობა რომ გრძელდება მაშინ დღეში. ხო, ნუ საკუთარ თავთან მუშაობა ეს ყველაზე რთული რამეა და ყველაზე პროდუქტიული და შედეგია, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, მე რატომაც არ გავაგრძელე სკოლაში სწავლა. ჯულიორ სკოლისო. რომ დაამთავრე მასტერი აღარ მინდოდა, იმიტომ რომ ვიცი რა, მაინც ესეთ ძალიან სახელოვან მაგურ გითხარც, მაგრამ უნივერსიტეტში როც სწავლობ, ან კონსერვატორიაში. ნომერ პირველია. მაინც რომანტიკულია იქ, მაინც რომანტიკულად უდგები შენს თავს, ვიცი რა ის რაღაცა ჰომორქების ნანად თუ რა. ჰომორქების გაკეთება ის რაღაც მაინც ყველაფერი არის ისე შეფუთული, რომ რაღაც მაინც ლამაზად ჩანს და ისე ზრები. ძალიან ადვილად. მაინც ვიფიქრებთ ალბათ, ხო? და მოვამის როც ალბათ. აა, იცი რა, თავი მასტერის გავლა არის შენ თავთან და ყველაზე რთული ეგ არის ზუსტად, რა და მე არ მინდოდა ადვილად გამოძრომა. და კარიერულად ყველაზე მაგც ზრდასრული გადაწყვეტილება, მაგალითად მე რაც მირჩიეს იგივე ჩიკორეამ, ჰერბი ჰენკოკმა, იგივე სტენლი კლარკმა, ლენი უაიტმა, ისე რო ახსენება ის მეგობრები არიან. არა, ხო, ნუ იცი რა არის, ეგ უკვე რეალობა არის. მე მე ხა ეგ პასუხი ჩემთვის ეგ ბევრი რისკანზე მოვიდა ეს წარმატება. 22 წელს ხართ ხო ახლა? 23-ის გახდით უკვე. ხო, აი გარდა იმისა რომ ძალიან დიდი შრომა ჩადე თამაში. მარტო შრომა არის, ნიჭინო თავსავად ნიჭინო. არა, ალბათ ბედიც, ალბათ ბედიც, ბედიც არის რა, სწორ დროს დაბადება და რაღაცნაირად არ ვიცი, არა მარტო მე, ეს არ არის მარტო ჩემი დამსახურება და ჯერ კიდე ძალიან შორს ვარ იქ იქამდე და ეს იქამდე არ არსებობს რა ეს რაღაცა ეს ჰორიზონტი არ არსებობს რა ერთ-ერთი ინტერვიუში თქვით რომ არ მეშინია თავიდან დაბადების ეს სიახლეს ნიშნავს ხო აი რამდენჯერ იყო ეს თავიდან დაბადება ამ ხნის განმავლობაში ეს თავიდან დაბადება ისე რა რაც უფრო ბევრჯერ იქნება უფრო კარგია რა ჩემი აზრით რა ანუ თავიდან დაწება არ უნდა შეგეშინდეს არასდროს ამასაც არა არ უნდა შეგეშინდეს ხო სიახლე და წინწასულის და პროგრესის რაც არ და როგორ როგორათაც არ უნდა შევაჯამოთ ახლა მისი საუბრები დღეს და არ გინდა რა გავხო იმდენი ჭკვიანია რომ ყველაფერზე პასუხი აქვს და ბზნულ პასუხს გაგცემს ერთი რამე არის რომ დროსა ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონია მე მახსოვს წერა როგორც თქვი 13 წელს იყო როდესაც მე პირველად ნახე და აბსოლუტურად ჩემს თვალწინ ეხა სულ სხვა ადამიანი ზის მაგრამ არა ფიზიკურად არამედ მან ეს ადამიანი გახადა დიდი შრომის შედეგად და მან ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა თქვა როცა არ დაამთავრა რაღაც სასწავლებელი მხოლოდ იმიტომ რომ არ გაექცეს მარტივად არიაროს რაღაც გზაზე და სწორედ ამან შექმნა ბეკა კოჩიჩი. მოკლედ ძალიან დიდი ფაქტორი. ხელმო წერავიდა რა ნინომ. პასპორტს მოგცე. ჩარჩოში უნდა ჩავსვა. და სელფიც გადავიღოთ რა, რეჟისორისგან უფლება ავიღე. აა, ო, ძალიან კარგი მაშინ. კარგი, ნინო, იქით გადადი თუ შეიძლება. მე საერთოდ გადავიდი. შენ საკით მიუდაკი და მე აქედან გადაგიდებ სელფიც. მოკლედ აი ცოტა მივარღვიოთ, მოვარღვიოთ ფორმატი, თუმცა რატომ უნდა მივარღვიოთ, სტუდია გვაძლევს ამის საშუალებას და ამ შანსს ხელ არ გავუშვებთ, მე ძალიან გვეამაყები. ძალიან ძნელი ამის თქმა ხარ, ბევრი შენარი ხელოვანი, ჩვენ მეთქმა რაც მეტი იქნება უკეთეს შენარი, ვერ იქნება ვერავინ, ვერასდროს და ამიტომ ხარ კიდე ძალიან დასაფასებელი, მაგრამ ვისურვებ რომ შენი მსგავსი კიდე ძალიან ბევრი იყოს, როგორც კარგი ხელოვანი, ისევე ძალიან სწორი მესიჯების მქონე ადამიანები. მაგრამ ყველაზე მთავარი რის გამო ჩვენი საქმე მოვიწეთ, ეს არის მისი პრინციპი. მან თქვა და ხელი მომიწერეთ და მაგათ ჩვენ გავაგრძელებთ აქვე დაგემშვიდობებით წარმატებებს გისურვებთ. რაღაც თქმა გიტოდათ. კი, ერთ რამეს ვიტყვი. ძალიან დიდი სიამოვნებით დაუკრა რუსეთში თუ ჰონორარს მაგერა ტერიტორიებს შეუმთავრებს. კარგი, გადასახდები. დიდი მადლობა.